Epidvitareba ქვეყანაში ისევ მძიმდება. Დაგვიანებული ჰოსპიტალიზაციის გამო კორონავირუსით 19 წლის პაციენტი გარდაიცვალა. Გოგონა 5 დღის განმავლობაში გერმანულ ჰოსპიტალში რეანიმაციულ განყოფილებაში მკურნალობდა. Მანამდე მკურნალობის კურს COVID სასტუმროში გადიოდა. Პაციენტს თანდევი დაავადება დიაბეტი ჰქონდა, რის გამოც COVID-19-მა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დაამძიმა. Გერმანულ კლინიკაში, სადაც გოგონა დაიღუპა, განმარტავენ, რომ პაციენტის მდგომარეობა კლინიკაში შეყვანისას უკვე კრიტიკული იყო. Ექიმების განცხადებით დებით მას ფილტვის ხელოვნური ვენტილაცია დასჭირდა, თუმცა მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. COVID ინფიცირებულები არიან გოგონას ოჯახის წევრებიც, თუმცა მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმე არ არის. ვიდასტურებთ, რომ პაციენტი შემოყვანილი იქნა გერმანულ ჰოსპიტალში მძიმე მდგომარეობაში 24 რიცხვში 21 საათზე. ემერჯენსის განყოფილებაში შეფასდა პაციენტის მდგომარეობა როგორც კრიტიკული. უმოკლეს ვადაში აყვანილი იქნა რეანიმაციულ განყოფილებაში. დაწყებული იქნა გაიდლაინით განსაზღვრული პირველადი დახმარება. Პაციენტი დესატურირდებოდა, შეფასებული იყო მისი მდგომარეობა კრიტიკულად. Მძიმე მდგომარეობა და მძიმე მიმდინარეობა კორონავირუსით ინფიცირებისა განაპირობა თანდართულმა დაავადებამ. Ვარაუდი შეიძლება იყოს იმისამ, რომ დაგვიანებით მიმართა სამედიცინო დაწესებულებას თუ ექიმს, მაგრამ ის, რომ ჩვენთან მოსული იყო კრიტიკულ მდგომარეობაში, ამას გიდასტურებ. Ბოლო 24 საათში კორონავირუსის 3759 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 129343 შეადგენს. ინფექციას გასულ დღეღამეში კიდევ 36 პაციენტი სიცოცხლე ემსხვერპლა. COVID-19-ის სულ 1303 ადამიანია გარდაცვლილი. იზრდება მძიმე პაციენტების რაოდენობა. ასეთი ქვეყანაში უკვე 1003 ადამიანია, რომელთაგან 376 პირი ხელოვნური სუნთქვის აპარატზე იმყოფება. აქტიური შემთხვევების რაოდენობა კი უკვე 20000-ზე მეტია. ყველაზე რთული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ისევ დედაქალაქშია, სადაც ბოლო 24 საათში COVID-19-ზე დადებითი პასუხი 1595 პაციენტმა მიიღო. თბილისის შემდეგ ცხელწერტილებად ისევ აჭარა 623 ახალი ინფიცირებული და იმერეთი 392 ახალი კორონა პაციენტით რჩება. ქვემო ქართლში 129, შიდა ქართლში 127, გურიაში 142, სამეგრელო ზემო სვანეთში 237, კახეთში 243, მცხეთა-მთიანეთში 126, სამცხე-ჯავახეთში 72, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 43 ახალი დადასტურებული შემთხვევა. Ამ ეტაპზე მძიმე პაციენტი, მათგან არის 1003 პირი, მათგან ხელოვნური სუნთქვის აპარატზე იმყოფება 376 პირი. 3708 ადამიანი მოთავსებულია COVID სასტუმროებში. 10380 პირი ვირუსის მკურნალობის კურს საცხოვრებელ ბინაზე გადის. იზრდება ვირუსისგან გამოჯამრთელებულთა რიცხვიც. Გასულ დღეღამეში COVID ინფექცია 3574 პაციენტმა დაამარცხა. Სულ კორონავირუსისგან 117560 პირია განკურნებული. ამ დროისთვის თვითიზოლაციაში იმყოფება 51282 ადამიანი, ხოლო საკარანტინო სივრცეებში 1978 ადამიანია მოთავსებული.